ვიცხარი როგორი გადაცემა იყო? ზესავით გოგონა რომ მიზის ახლა მე გვერდი და მე აგეთ კეპი შენ რასაც მე თვითონ ზის სათვალე აგიტო ვიკეთია შენ მე გოგონა ზან პომპეზურად ზან პომპეზურად ხوار გამოვიღურე კარგად გამოვიღე და ძალიან არ უხდები ამ ზესავით გოგოს გვერდზე მარჯვენა მხრიდან არა ნახე რატო უკეთია თვალი რო არ მოიჭრას მზე პომპეზურზე გამახსენ და ლექსები დაგიწერე ხალხა შენ თვალი რო არ მოიჭრა კარგი აი ლექსი დაგიწერე შენ შენ და შენ ყველას ხო ჯერ როგორ გკითხვა მაგას შენ გიყვარს პომპეზურობა არა უნდა მიპასუხო კი კი სხვანაირად არ გას არ ოფნის მარტო ზურობა ძალიან უყვარს პომპეზურობა აა დაი ბავშვა შენ გიყვარს პომპეზურობა კი ბავშვა არ ოფნის ბავშვა ზურობა ძალიან უყვარს პომპეზურობა შენ არ ყველა ვარიანტი არ არის აჰა ლალი შენ გიყვარს პომპეზურობა არა არა კი უნდა მიპასუხო ლალი შენ გიყვარს პომპეზურობა არა მაინც არა. კი. არა უნდა მითხრა. არა. ეს ახლა რას ნიშნავს და იცით რომ ჩემზე არ აქვს ლექსი დაწერილი. ძალიან დიდი მადლობა შენ საყვარელი ჟიურის შეფასებისთვის. ასეთი იმუშავე გადაცემა. ესენი არ გაჩერდებიან. გიყურეთ ორშაბათს. რაღაც თქვა უნდა რუსთავიერზე. ეს არის გააცინე და მოიგე.